პატარა სიუჟეტის მიძღვნა იმ დღეს, ანუ ეს გადაცემა გავიდა მაშინ 25 მაისს და 25 მაისს შესრულდა 35 წელი ეიზელის ტრაგედიიდან და აი ამ ეიზელის ტრაგედიას რახან თქვენ ნახარდა, რახან საერთოდ ინგლისურ ფერმენტებში დაიწყო ეს განკაცება. ეს ამბები უკვე მეორე ნახევარში ამაზე ვისაუბრებდა. პირველი ალბათ დავიწყოთ ალბათ ხა საქართველოსის მომხდარა მსგავსი მსგავსი ღერთა დაგვიფაროს ხა ტრაგედიები. გადავრჩით, მაგრამ ძალიან სახიფათო ხო. მე პირველ ადგილზე დავაყენებდი ზარიაულში ლოგრატთან მაჩ, როდესაც ეს საჩემპიონო მაჩი შეიძლება ყოფილიყო, შანსები მაგ თამაში მოხდა 23 ივლისის შემოხსენოთ მაყურებელს, რომ ბოლო წუთზე წაიქცა კოსტავა 0-0-ზე აუტსაიდერ ზარიასთან საჯარიმოში, საჯმა იუშკომ მისცა ნიშსასტვენი, მთელი სტადიონი წამოხდა, ფეხბურთელები ერთმანეთს ეხვეოდნენ, ეგონათ რომ პენალტი დაინიშნა, თურმე თამაში დაუმთავრებია და ამას მოყვა ისეთი არეულობა, რომ მაშინდელი ცეკავ დივანი თუ ედუარდ შევარდნაძე, რომელიც ახლა რაშიც გინდა მოიწონეთ, რაშიც გინდა არა, ხალხში გასვლა და გადასვლა და ვაშკაცური მომენტები რო არეშლებოდა, ყველას გვახსოვს, ჩაგადახტა პირდაპირ სტადიონზე, იქ დამწვარი სასტრაფოს და სახანძრო მანქანების ფონზე მივიდა და დააშოშმინა ეს ხალხი და ესეთი ლეგენდა, რომ ოღონდ ეხა დაიშალეთ და მომავალ წელს ოქროს მედლები ჩვენიაო და ეხა ჩვენ არ გვიდა ბიჭებს თავისი ღვაწლი და ამაგი დაუკარგოთ, მაგრამ ეს სიტყვებიც რაღაცაში შეგვეშველა, ამაზე ალბათ მერე ვისაუბრებდო. ჯერ სიუჟეტი ვნახოთ. სიუჟეტი ვნახოთ, თქვათ ალბათ, რომ გვახსოვს და რა გვახსოვს. თქვათ ალბათ ისიც, რომ დღეს დებიუტი აქვს ჩვენს გადაცემაში ნანა ჩოკორაიას, ჩვენი გუნდი სიამონებით წარმოგიდგენთ, ან ძალიან ნიჭიერ ჟურნალისტ და მოგვიწევთ შეხება გვაქვს და ასე რომ დღეიდან ჩვენ გუნდში კიდევ ერთი ასეთი მშვენიერი ქალბატონი ცერიცხება. გავძლიერთით. გავძლიერთით და გავლამაზდით. კარგი, ნახოთ სიუჟეტი ამ თამაშის შესახებ და აკვე იმასაც ვიტყვი, რომ კადრები რა თქმა უნდა მოგიხსენებათ ის რა დრო იყო, რა პერიოდი იყო და იმ კადრებს ყველაფერს რო გააქროვდნენ ფოტოებს და ვიდეო მასალას, ეს ცხადია და ამიტომ ერთგვარი რაღაც რეკონსტრუირებული ვარიანტი გვინდა შემოგთავაზოთ. 1977 წლის 23 ივლისს ამ არენაზე გამართული შეხვედრა, რომელშიც თბილისის დინამო ზარიას დაუპირისპირდა, ქართული ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი აღმოჩნდა. საჯის არაადეკვატური გადაწყვეტილებებით გაბრაზებული გულშემატკივარი ტრიბუნიდან მოედანზე გადმოვიდა და სიტუაცია უმართავი გახდა. საბჭოთა კავშირის საფეხბურთო ჩემპიონატში თბილისის დინამო ამ დროისთვის ლიდერ კიევის დინამოს რამდენიმე ქულით ჩამორჩებოდა და აღნიშნული მატჩის მოგებას სასიცოცხლო მნიშვნელობა ჰქონდა. როგორც შეხვედრის თვითმხილველები და ფეხბურთელები აცხადებენ, მთავარი არბიტრი მიკერძოებული იყო და თბილისელები სასარგებლოდ აშკარა ჯარიმებს არდებდა. სიტუაცია მოედანზე და შესაბამისად ტრიბუნებზე მათ შემდეგ დაიძაბა, რაც მსაჯმა საჯარიმო მოედანში თამას კოსტავას წაქსებისთვის არათუ 11 მეტრიანი დანიშნა, არამედ მატჩი დროზე ადრე დაასრულა. ბოლო წუთებში ჩვენი ფეხბურთელი ტრაქციას მოწერამდის საჯარიმო მოედანზე და ჩვენ ვითხოვდით პენალს. Ну, იუშკა არ მოვცა და ამაზე აფათელი უბედურება. ხოდა, სხვადასხვის ეს თამაში გამონაკლისი არ იყო. აი საბჭოთა კავშირის პირველობაში ძალიან არაოფიციალური საჯარიმო იყო. მაგაც არის გასაკვირი ახლა. რუსები ახლა რას გვიჟებენ და მაშინ რას გვიზამდნენ. მეორე ტაიმში ლიტელმა მსაჯმა პატივისცემით მიდავახსენო ლიტო, მაგრამ ამ სიტუაციაში ლიტელმა მსაჯმა იუშკან რამდენიმეჯერ დაიმსახურა მეორე ტაიმის განმავლობაში მაყურებლების წენა და გინება, იმიტომ რომ აშკარად უხეშად თამაშობდნენ ზარიას ფეხბურთელები დათო ყიფიანის, ვიტალი დარასილიას, გუცაევის, მერე შენგელიას შემოვიდა შენგელიას წინააღმდეგ, მაგრამ საჯი არ იმჩნევდა, არ აძლევდა იმ სიტუაციებში ჯარიმას და აშკარად ეტყობოდა ჯერ კიდევ მე 69 წუთზე, რომ საჯი აშკარად ეხმარებოდა მეტოქეს. ამ ფაქტს გულშემატკივრების მხრიდან მწვავე რეაქცია მოყვა, რაც საბოლოოდ რამდენიმე ათასი ფანის მოედანზე შეჭრაში გამოიხატა. გადმოვიდა პირველი იარუსი. ახლა არავინ არ თქვას, რომ მთელი სტადიონი გადმოვიდა. პირველი იარუსი გადმოვიდა, ჰა, 5000, 6000, 7000 კაცი. პოლიცია აჩერებდა, რასაკვირველია, ვერ შეაჩერა. მერვე პოლკს ეტყობა
მადლობა ღმერთს, არ ქონდა არანაირი ბრძანება მიღებული, თავის ადგილზე დგას, ომოდ ფეხიზე წამოდგენდა, ჯაჭვი გააკეთეს ესე, ხელებით ჯაჭვი. მაშინ არ იყო ის პეც რაღაც აღჭურვილობა თავზე, ის დაეხურათ ჩაფხუტი, პირზე რაღაც აეკრათ, ხელკეტები ქონოდა და ჩაულებრივი ის გააკეთეს. ეს მარტო ფერბურთი არ იყო. ხალხმა გამოხატა პროტესტი იმის გამო, რომ საჯები მანამდეც იყო შემთხვევები ხშირად, რომ ჩაგრავდნენ თბილისის დინამოს, ცდილობდნენ დაეჩაგრათ. პლუს ეს არამარტო სპორტული პროტესტი იყო, მე ასე ვიტყოდი, რომ ამოხეთქამ, რომ ჩვენთვის ფეხბურთი არ იყო მარტო ფეხბურთი, ეს იყო საქართველოს სახელი, იმიჯი, ჩვენი სამშობლოს იდენტობის ნიშანი და ამიტომ ამას უფრო სხვა საზოგადოებრივი ეფექტიც მიეცა. როგორც თვითმხილველები ადასტურებენ, უსაფრთხოების ზომები სტანდარტულად დაცული იყო, თუმცა გაბრაზებულ გულშემატკივართა რაოდენობა ბევრად აჭარბებდა სამართალ დამცველებს. სიტუაციის განმოხტვა თბილისის დინამოს ფეხბურთელების და მაშინდელი ცეკას მდივნის ედუარდ შევარდნაძის ძალისხმევით მოხერხდა. შევარდნაძე გამოვიდა და შევარდნაძემაც ეხლა ძამო დაიძრათ და აი აქედან გასასვლელისკენ, ხედავთ ალბათ ამ გასასვლელს, დაიძრა ეს დემონსტრაცია. დაიძრა ეს დემონსტრაცია. გასასვლელში უკვე იქ მანამდე მანუჩარი ყოფილა აქ და იქ დათოყიფიანი აღმოჩნდა. მანუჩარმა ჩაიძე დავით ლიფიანი. მანუჩარმა ეს რაოდენობის ხალხის რაღაც ნაწილი წაიყვანა სადგურის მიმართულებით, ნაძალადევის მიმართულებით, იქით მას გაყვნენ, რაღაცა ესაუბრეს და ჩვენ ახლა ვინც საბურთალოზე ცხოვრობს, ვინც აღმაშენებელზე, პლეხანოვზე, ვერაზე, ვაკეში, გასაკურველია დათოს მიმართულებით წავიდა. დათო ხელში აიყვანეს. ხალხმა გამომიყვანა მაშინ სტადიონიდან და შემსვესამენაზე, სახაზრო მანქანაზე და მიიღეცი პირობა, რომ ეხლა გავგვაპატიე ხალხურ და მომორწე შეტევები გავხდებით და მართლაც ესე. თქვენს მიმართ ქონდათ ანუ დინამო თბილისის ფეხბურთელების მიმართ? არაფერი არ აგრესია რო. ოფიციალური ინფორმაციით დინამო არენაზე მომხდარ არეულობას მსხვერპლი არ მოყოლია, მაგრამ რამდენიმე გულშემატკივარი მძიმედ დაშავდა. პროტესტის მიუხედავად მატჩი არ გადათამაშებულა. შეხვედრის მთავარი არბიტრი რომუალდა სიუშკა წლის ბოლომდე დისკვალიფიცირებული იყო. აი ასეთი ამბავი იყო და ყველას გვახსოვს ახლა ზოგი სხვა ასაკში იყო ესწრებოდი. ბიზინა ესწრებოდი. მე ესწრებოდი. იქნება. მე გეტყვი, ა ჩვენი ჯგუფიდან, ჩვენი რედაქტორი გოჩა კაჭარავა და მე ერთად ჩამოვედით ოქროყანაში ისვენებდით, ეს არის ივლისი, 23 ივლისს ხდება და ბიძამისი ოთარ იოსელიანი მაშინ იყო თბილისი გაზეთის თბილისის რედაქტორი და ერთად ჩამოვედი და მე იმ ტრიბუნაზე რა ხდებოდა ის კიდე გარდაყოლა ისა არა ჩვენ მე მეორეზე მეორე არუზე ვიჯექი ამ მე არჩევს უდო მაგრამ მე გეთქვი ვინ ჩავიდა მაშინ მე მას ავიცნობ ვინ ჩავიდა ყოველთვის არა არა ვინ გარდაღდა საიდან დაიწყო საერთოდ ეს ამბავი ერთ-ერთი პირველი ვისაც პოლიცია გამოეკიდა იქ იყო შემდგომში უკვე ჩემი კურსელი და ძალიან ახლო მეგობარი, რომელსაც მე ვთხოვე, რომ ამ გადაცემაში ჩართულიყო, ის ახლა ცხოვრობს ნიუ-იორკში, ეს არის ვაჟა კაჭკაჭური, ისტორიკოსი. ნიუ-იორკში ცხოვრობს, მაგისტრის არ ეცილება დღეს. და აი ვაჟა გადახტა, მისი ფოტოები ვთხოვე მე, რომ აი ამ მაშინდელი ვაჟა ასეთი იყო, დღევანდელი აგერ არის. ხო და გამოადგეს შეიძლება ის გამოცდილება ისეთი ამბებია ეს ნიუ-იორკში. აი ეს გადახდა, ამას გამოეკიდა იქ პოლიცია სხვებთან ერთად და ნაწილობრივ ახალ აკაკი დამეთახმება, ნაწილობრივ ეს ამბები კიდე იმანაც გამოიწვია, გამოწვია, რომ კიდე პოლიცია ამ აღშფოთებულ გულშემატკივრებს ახალგაზრდა ხალხს დაუპირისპირდა იმ მომენტში. ეს კიდე ერთი გამაგრიზანებელი აღმოჩნდა ყველაფერი იმასთან ერთად, რაც ხდებოდა მაშინ სტადიონზე და წავიდა და წავიდა. მაგრამ იყო ერთი მომენტი, მე სხვა შორის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ასევე ჩვენს ყველა მეგობარს, რომელიც მონაწილეობდა ამ გადაცემაში, მანუჩარი თავისთავად კაპიტანი იყო ხა მაშინ თბილისის დინამოსი და რა თქმა უნდა მისი მონაყოლი უპირველესი მნიშვნელობის არის.
თენგიზ ფაქტორია აყატარა იყო მაშინ და ჩამოვიდა მამამისთან ერთად ბოჭიასთან ერთად იყო ჩამოვიდა ფაქტორს მას აქ თენგიზ აქ დაწერილი წერილები ამასთან დაკავშირებით და იმ რომუალდას იუშკას რომელიც მან ახსენა იქ შავიდა აღარა იმიტომ რომ ის რაღაცა თავს იმართლებდა ლიტვურ პრესაში და ცუდაწერდა რაღაცებს და ამ ხედავთ ხო მისი ძალისხმევა ყველა მის დრამე ქართველი საბეთო თამაშობს სოხუმის და დაბიპული ყველა ისედაც მემატიანეა რა თქმა უნდა ისევე როგორც თემურ ღაღანიძე რომელიც აი ეს ბაღელების ანუ ის ვერის ბაღის აი ამ დიდი სამეგობროს და ფეხბურთის მექის ხო ერთ-ერთი წარჩინებული წარმომადგენელია მადლობა ყველა მა და აი რას ამბობდა იცი იხსენებდა თენგოდა მეც გამახსენდა მაშინ ხალხი მეორე იარუსზე ამბობდა არ ჩახვიდეთ იმიტომ რომ ეშინოდათ მარტის ანუ 56 წლის მარტის ამბების გამეორების შევარდნაძე შენ ახსენე და პირველი ჩასვლა იყო ეს თორე მე 14 აპრილს ჩავიდა 78-ში იმაში რა ქვია იმაზე ენის დაცვა ალექსანდროვის ბაღში იქ ხო ანუ ამხრივ მართლა დაგეთანხმები ახლა ამის დავიწყებენ ამბლად აკაკი რა რასის გამოყვა ამ თამაშებში აი მე უფრო მატჩის შემდგომი ის უფრო მახსოვს აი მატჩი და რა დამჩა სხვა შორის მატჩიდან ის დამჩა რომ ბოლოში გააქტიურდა დინამო. სულ დათი თამაშეს. კი, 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 ნამდვილად. და აი ბოლოში გააქტიურდნენ, ბოლო 10 წუთი, 15 წუთი და იქ საჯარიმოში ახლა მე დასავლეთზე ვიჯექი მეორე იარუსზე და ну იქით ამ ხარეს იყო ანუ რაღაც საეჭო ის იყო, ну გადამწყვეტი რო აი ესე თქმა რო აი აშკარა რაღაცა იყო. სხვა შორის აი ჩამოსა იქვე რო არ დაემთავრებინა ალბათ ეს ექსესები არ იქნებოდა. აი ხო მაგრამ ну დავიწყებთ ეს იყო 77 წელი. ხო, მაშინ არ იყო ეს მაინც და მაინც გაგძელებები და ისეთი აი ამ ხო მაგრამ რეკომენდაციები მაინც როგორც ესე პენალტაზე რო დაამთავრებ იმას ხო ამთავრებენ თავის დროზე და რა შეეხება ფაჩო იუშკას გარდა იქ გვერდითი იყო მას სიმპათიზირებდა ეს ქართველი გულშემატკივარი ანძულისი იყო რომელიც ასევე ტაშკენტის 64-ში იყო გვერდითი ხო და ეს ხო აი როგორც კი მანუჩარმა თქვა ეს მსაჯობაზე მაგრამ აი ესე რა თქმა უნდა ელემენტები ბუნებრივია იყო მაგრამ თბილისში მაინც გაურბოდნენ იმას მე არ მაყო დაჭაგდას ხო უკვე ისეთი ის არისო ხოლო რა შეეხება ამ მატჩის შემდგომ აი ეს სწორია რომ და არ ვიცოდი უბრალოდ რომ ეს კაჭკაჭური იყო ამანი მოქმედა და კიდე აი არ ვიცი რატო მოიმოქმედეს ესე ну халхи არ მიდიოდა цаრიელი იყო მინდორი და უბრალოდ იმ ნატეხებს აი ამ ბეტონის თუ უამრავი ის იყო ამართავდებოდა ის ისროდნენ ამ მინდორზე და გამოიყვანეს ჯარისკაცები და მილიციელები და ესე ნახევარ კარესავით დააყენეს ესე რატომღაც აი რასიც ეს რა პერიოდია გასული ეს უკვე დამთავრდა მატჩი დამთავრდა და ხალხი გუნდები წავიდნენ და ერთი დაახლოებით 9:00 საათი გუგუნებს ხალხი აი რატომღაც აი თითქოს ეს წითელი ალამივით იყო ეს იყო აი მერე და მერე უკვე ხო იმიტომ რომ მერე იქამდე მივიდა დაწესებული სახანძრო სახანძრო არის სასრაფო იმიტომ სასრაფო მოვიდა ამბავი მერე ჩვენ ახლა უკვე ჩავედით მოედანზე არ ჩასულარ მაგრამ იქ უკვე სტადიონის ირგვლივ არ სავსე სავსეა ყველაფერი და ხო ჩიო ჩამოვედი სკოლი ანუ იქ რა ხდებოდა იცი რომ მე უკვე ხო ის იმას რო აყვევი თითქოს აი ამ ხალხის აი გავეშებული აი ამ რაღაცა დიდი რაოდ მასას ხალხის უაყო რომის ერთ-ერთი შემადგენელი თქვა მე ვიყავი მეორე ეს და ასე შემდეგ ხო ანუ ისე როგორი ეს მოდის მე რე ხვდები ამას რა იმ მომენტში შენ აბსოლუტურად გადაკეტილი ვიყო ყველაფერი ვინმაც ამ თქვა რომ
იმითი რაფია გაპარება რატო გადაატრიალეს ასეთობენ ახლა იმას გაპარეს კიდე ხოდა გაშაგები ფუტარიშიდან გაუფარა უყურე ზგავები თვითონ ეს ის რატო გაიგიდენ ამ იმას რატო გადაატრიალეს აეროპორტში წერწე იყვანეს აეროპორტში დახცევა აეროპორტში თვითონ ზღარ დაწოდდნენ და ეს იყო ინფორმაცია რომ აი სასტრაფოთი მიყავთ ამიტომ გადაატრიალეს დაეციან სასტრაფოს გადააყირავს ეს სასტრაფო სასტრაფოს საბურავი ჩაუვარდა სახტომ იმაში და ვეღარ ას დაეწეოდა ისე ხო და დაწეს ვეღარ დაძდა იმიტომ იყო ეს ვამბობს მანუჩარი რომ სახანძრო მანქანით წამიყვანოს სახანძრო ისედაც მოყავდა ხოლმე სტადიონზე მაგრამ ხო ის რა ყობილი ხო იმან ჩააგდო ის არაფერს ამოკიდებული მანქანა შენ რა დამდგმებზე ყავი მაგროს 12 წელს მე მახსოვს უკვე ეს მონაკოლად სტადიონზე რა თქმა უნდა რატო შეიძლება ყოფილიყავი მაგრამ მონაკულად მახსოვს და ძალიან დასამახსოვრებელი იყო ის რომ ეს რაც იმ დროს ხდებოდა რომ დინამო იჩაგრებოდა ის ისტორიას რომ უყურე ფეხბურთში ვიყავი თამაშობდი მაშინ პატარა ვიყავი და რაც გულიმწყდებოდა იმაზე რომ ჩვენ ვიმსახურებთ მეც და არ ქონდა ეს შესაძლებლობა რა ვიცოდი თურმე თუ საფრთხეების ოფიცერი გახდებოდი ეს ყველაფერი გროვდებოდა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით ახლა მონაკოლებით რაღაცა ხო რომ იქ გაჩემპიონებული უკვე დინამო დაიჩაგრა 50 წელს 50 წელია 53 ხო და წაგვარტვეს ეს აი ვთქვათ თასის ფინალები წაგებული ხო ის როგორც თქვა ყოველთვის აა შენ ვისაც გულშემატკივრობ იქ ეძებ ხედავ ჩაკეხა ესე რომ მართლა ყველა ბაბოგებული თამაში შემოგვიგებს ძალიან ისერთა ხდებოდა ხა ესეთი რა ვიცი მომდას თბილისში ესე რა გერბედავდნენ ხა თუმცა რა თქმა უნდა ხა მსაჯი ხარ შენ და კარგად იცი რომ მსაჯ ყოველთვის შეუძლია თუნდაც პატარა გადაწყვეტილებები სადაც ხო და ლაშამიდე ჩავთო ხა ამ საუბარში ხა კი ნაწილობრივ თქვით მაგრამ ხა მეც ამდენი ხანი შეთანხმებით